სამედიცინო პროდუქციის ყველაზე დიდმა იმპორტიორმა თბილისი მედიკმა გასულ წელს აჭარაში შვილობილი კომპანია გახსნა. ბათუმი მედიკი შოურუმი პეტრე ბაგრატიონის 196 ნომერში მდებარეობს. სივრცეში მსოფლიოს უმსხვილესი ბრენდების მიერ წარმოებული პროდუქციის მრავალფეროვანი არჩევანია. ფილიალში ყველა სამედიცინო ნივთია წარმოდგენილი როგორც კლინიკებისთვის, ისე მოქალაქეებისთვის. ბათუმი მედიკი წარმოადგენს ყველა სამედიცინო ნივთს ერთ სივრცეში. დღეს მინდა ვისაუბროთ გადასაადგილებელ საშუალებებზე, როგორიც არის ეტლები, ხელჯოხები, მყავართმები და თვით გადასაადგილებელი საშუალებები. პირველი ეტლი, რომელზედაც ვისაუბრებ, შედარებით სხვა სხვებისგან განსხვავებით, არის უფრო ფართე. შესაბამისად, ტვირთმწელობა მისი უფრო მეტი არის. ის ამზადებული არის მეტალის კარკასისაგან და ბრიზენტის ტიპის ქსოვილისაგან. მას ავდანაკებით საფარი, რომელიც დაამზადებულია წყალგაუმტარი ქსოვილისაგან, რბილია, ადვილად ირეცხება და ასევე ძალიან კომფორტული არის ვიტყვის ჯდომის შემთხვევაში. შემდეგი ეტლები არის სტანდარტულები, რომლებიც დამზადებულია წყალის შემცველი მასალისაგან, ისევე მოძრავი საფეხურები გააჩნია და ეს კონკრეტულად ეს ეტლი განსხვავდება სხვა ეტლებისაგან იმით, რომ ეს არის ეტლის ფორსუდმოს ფუნქციით. მას გააჩნია ხელის მოხრუჭი, გააჩნია მოძრავი საფეხურები და მხოლოდ ერთი ბალიშის ამოღებით პაციენტი უკავშირდება სუდნოს. ყველა ჩამოთვლილი ეტლი არის კეცვადი. ეს არის ეტლი მაღალი საზრდით, რომელიც ასევე არის კეცვადი. ზედა ნაწილის მოხსნით ის აბსოლუტურად გარდაიქმნება სტანდარტულ ეტლად. გააჩნია აგრეთვე ბალიში, რომელიც მოძრაობს და კომფორტის მიხედვით შეუძლია პაციენტმა მოითავსოს კისრის არეში და თავის არეში. ასევე მისი რეგულირებაც შეიძლება და პაციენტი შეიძლება განთავსდეს კერძო ამაში ჰორიზონტალურ მდგომარეობაშიც. ელექტროეტლები ძირითადად მოძრაობს აკუმულატორით. აკუმულატორის დასატენად საჭიროა 24 საათი. ორივე ეტლს აქვს ზუსტის რეგულირების უნარი. ჩვენ შოურუმში წარმოდგენილია ასევე თვით გადასაადგილებელი საშუალებები, რომლებიც შედგება მეტალის კარკასისაგან და გააჩნია რეზინის რბილი სახელურები. ისინი ერთმანეთისაგან განსხვავდებიან იმით, რომ არის ბორბლებით და ბორბლების გარეშე ასევე გვაქვს ორი ბორბლითა და ოთხი ბორბლით. ასევე უნდა წარმოგიდგინოთ ხელჯოხები, რომლებიც ჩვენთან არის ჯიმას ფირმის ხის მასალისაგან დამზადებული, არის ასევე მეტალის პლასმასის სახელური და გვაქვს სამფეხა ხელჯოხები. ყავარდნები დამზადებულია ალუმინის მასალისაგან და აქვს სიმაღლის რეგულირების საშუალება. ასევე სიმაღლის რეგულირების საშუალება აქვს თვით გადასაადგილებელ საშუალებებსაც. ეს და ყველა სხვა პროდუქტი, რომელიც შოურუმში არის წარმოდგენილი, შეგიძლიათ შეიძინოთ ბაგრატიონის 196 ნომერში. ასევე შეგიძლიათ ისარგებლოთ ადგილზე მიტანის და განმადების სერვისებით.